მოგესალმობით, თქვენ უყურებთ დასუტევის საინფორმაციო გამოშვებას. დღეს სიახლეებს ჟანეტა კილასონია გაგაცნობთ. საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი დღეს ოფიციალური ვიზიტით ჩრდილოეთ მაკედონიას ეწვია. ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში დაგეგმილია შეხვედრები ჩრდილოეთ მაკედონიის რესპუბლიკის უმაღლესი თანამდებობის პირებთან, პრეზიდენტ სტევო პენდაროვსკისთან, ასამბლეის პრეზიდენტ ტალატ ჯაფერისთან და ვიცე-პრემიერ არტან გრუბისთან. საქართველოს პრეზიდენტის დახვედრის ოფიციალური ცერემონიის შემდეგ, რომელიც ვილავოდნოს პრეზიდენტის სასახლეში გაიმართება, დაგეგმილია ჩრდილოეთ მაკედონიის რესპუბლიკის პრეზიდენტთან პირისპირ და გაფართოებული შემადგენლობით შეხვედრა. ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში ხელი მოეწერება ორ დოკუმენტს: შეთანხმება საქართველოსა და ჩრდილოეთ მაკედონიის რესპუბლიკის მთავრობებს შორის ვიზის მიღების ვალდებულებისაგან გათავისუფლების შესახებ და მემორანდუმს ჩრდილოეთ მაკედონიის რესპუბლიკასთან კულტურის სფეროში თანამშრომლობის შესახებ. დაგეგმილია ასევე შეხვედრები ჩრდილოეთ მაკედონიაში მოღვაწე სპორტსმენებთან და კულტურის სფეროს წარმომადგენლებთან. პრეზიდენტის ოფიციალური ვიზიტი ჩრდილოეთ მაკედონიაში 11 მაისს დასრულდება. ფაშიზმზე გამარჯვების დღესთან დაკავშირებით საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა და თავდაცვის მინისტრმა ჯუანშერ ბურჭულაძემ ვეტერანთა კულტურისა და დასვენების პარკში მელიტონ ქანთარიას ბიუსტი ყვავილებით შეამკეს და მეორე მსოფლიო ომში დაღუპული მეომრების ხსოვნას პატივი მიაგეს. მათკაცობრიობის ისტორიაში ფაშიზმზე გამარჯვების მნიშვნელობა და ამ ბრძოლაში საქართველოს წვლილი გაიხსენეს. თავდაცვის სამინისტროს ცნობით დაღუპულთა ხსოვნას პატივი მიაგეს ასევე საქართველოს თავდაცვის ძალების ხელმძღვანელმა პირებმა და ხელისუფლების სხვა წარმომადგენლებმა. მეორე მსოფლიო ომის დასრულებიდან 76 წელი გავიდა. პრემიერ-მინისტრის ინიციატივით დაწყებული ახალი სახელმწიფო პროგრამის განახლებული რეგიონები ფარგლებში შექმნილი სპეციალური კომისიის ხდომა ქუთაისის, ამბროლაურისა და ზუგდიდის შემდეგ ოზურგეთში გაიმართა. ხდომას რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი ირაკლი ქარსელაძე, სახელმწიფო რწმუნებული გურის მხარეში გიორგი სახოკია და მუნიციპალიტეტების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ახალი პროგრამის ფარგლებში ოზურგეთში კულტურისა და დასვენების პარკი, ასევე მისი მიმდებარე ტერიტორია რეაბილიტირდება. ჩოხატაურში ცენტრალური მოედნის მოწყობა და დუმბაძის ქუჩის მოწესრიგება გადაწყდა. ლანჩხუთში კი დაიგეგმა ცენტრალური მოედნის, ცენტრალური პარკისა და საავტომობილო მაგისტრალიდან ლანჩხუთში შესასვლელი კვანძის მიმდებარე ტერიტორიის რეაბილიტაცია. გურის შემდეგ კომისიის ხდომა აჭარაში, ხოლო მომდევნო კვირიდან კი აღმოსავლეთ საქართველოში გაიმართება. ჩვენი მიზანი დასახულობი და თანმიმდევრული გეგმით მალე გახვდებით ევროკავშირის სრულფასოვანი წევრები. ამის შესახებ საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე კახა კუჭავამ ევროპის დღესთან დაკავშირებით განაცხადა. როგორც კუჭავა აღნიშნავს, ევროპულ ოჯახში დაბრუნების გზაზე საქართველომ უკვე მიაღწია მნიშვნელოვან ხელშესახებ შედეგებს. დიდი ევროპული ოჯახის წევრობა ქართველი ხალხის ისტორიული არჩევანია. დამოუკიდებლობის აღდგენის პირველი დღიდან ევროკავშირი გვერდში უდგას საქართველოს საშინაო და საგარეო მიზნების მიღწევაში. ეს მხარდაჭერა ფასდაუდებელია და ევროპული სოლიდარობის საუკეთესო მაგალითს წარმოადგენს. სტრატეგია აღმოშენებლის ლიდერი გიორგი ვაშაძე ევროკავშირის მიერ ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე ნიკა მელიასათვის გირაოს გადახდის საკითხს დადებითად აფასებს. როგორც გიორგი ვაშაძემ განაცხადა, ეს არის ევროპის საბჭოს პრეზიდენტის შარლ მიშელის დოკუმენტის შედეგი. მადლობა ჩვენს ევროპელ მეგობრებს უპრეცედენტო ნაბიჯისთვის. გირაო გადახდილია ველოდებით მელიას უმოკლეს ვადაში გათავისუფლებას, რაც მთავარია შარლ მიშელის ევროპული თანხმობის დოკუმენტის კიდევ ერთი შედეგი გვაქვს და ნაბიჯ-ნაბიჯ მივიწევთ წინ. იმედი გვაქვს, ყველანი კონცენტრირდებით ყველა პუნქტის რეალიზაციაზე. ბისთვის აცხადებს გიორგი ვაშაძე. შეგახსენებთ, რომ საქართველოს ევროკავშირის წარმომადგენლობის ინფორმაცია ნიკა მელიას გირაოს თანხა 40,000 ლარი გადახდილია. ნიკა მელიას გირაოს თანხა ევროპელმა ფონდმა დემოკრატიისთვის გამოყო და ხელისუფლებას საიამ გადასცა. გულწრფელად გეტყვით, რომ ძალიან რთულია ოქტომბერში უცებ ყველა ვენდობოდეთ საარჩევნო გარემოს, მაგრამ უნდა შევქმნათ პირველი პრეცედენტი, რომ ნდობისაკენ მიდის საზოგადოებრივი განწყობა. ამის შესახებ სტრატეგია აღმოშენებლის ლიდერმა გიორგი ვაშაძემ ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლების შეხვედრის დასრულების შემდეგ განაცხადა. მისივე თქმით, დღევანდელ შეხვედრაზე საარჩევნო კოდექსთან დაკავშირებით საკითხები დეტალურად გაიარეს და იმედოვნებს, რომ ექნებათ საზოგადოების მხარდაჭერა იმისათვის, რომ შეცვალონ საარჩევნო გარემო. ბოლო 24 საათის განმავლობაში მთელი ქვეყნის მასშტაბით კორონავირუსის გამო დაწესებული შეზღუდვების დარღვევის 1000 ფაქტი გამოვლინდა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, ბოლო 24 საათის განმავლობაში პირბადის ტარების წესის დარღვევის ფაქტზე 813 ფიზიკური პირი დაჯარიმდა. ასევე დაჯარიმებულთა შორის არიან მოქალაქეები, რომლებმაც გადაადგილების შეზღუდვის წესი დაარღვეს. შინაგან საქმეთა სამინისტრო კვლავ მოუწოდებს მოქალაქეებს, დაიცვან დაწესებული შეზღუდვები, წინააღმდეგ შემთხვევაში გამოყენებული იქნება კანონით გათვალისწინებული შესაბამისი ზომები.
მივახციეთ იმას, რომ კაშხალი უახლოსი 12 თვის განმავლობაში არ აღშენდება ჩვენ მოქმედებთ კანონმდებლობის და გაცხადებული პრიორიტეტების ფარგლებში. Ამის შესახებ ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა ნათია თურნავამ მთავრობის ხდომის დასრულებისას განაცხადა, სადაც დამახვან ხესის პროექტზე ისაუბრა. მისივე თქმით, რიონის ხეობაში მთავრობის წევრების ჩასვლა ამ ეტაპზე არ იგეგმება, თუმცა მოლაპარაკებებისთვის კარი ყოველთვის ღია. ეს მედიაციის პროცესი იქნება არასამთავრობო სექტორსა და სამთავრობო სტრუქტურებს შორის. Კონკრეტულად, რამდენად სწორად იყო პროცესი წარმართული, იგივე გარემოზე ზემოქმედების შეფასება, როგორ წარიმართება სამომავლო კვლევები. Ეს გააჩენს დობას პროექტის მიმართ, ჩვენ, რა თქმა უნდა, ვმოქმედებთ კანონმდებლობის და გაცხადებული პრიორიტეტების ფარგლებში, აცხადებს თურნავა. Მასშტაბებელთა და სკოლის პერსონალის ნებაყოფლობითი იმუნიზაციის პროცესი მთელი ქვეყნის მასშტაბით აქტიურად გრძელდება. Ამჯერად ზუგდიდის ევექსის რეფერალურ ჰოსპიტალში ზუგდიდსა და ჩხოროწყუს პედაგოგები აიცრნენ. ამის შესახებ განათლებისა და მეცნიერების სამინისტროდან იუწყებიან. სამინისტროს ცნობით მნიშვნელოვანია, რომ 13 მაისს, როდესაც მოსწავლეები სასწავლო პროცესს საკლასო ოთახებში დაუბრუნდებიან, მათ უსაფრთხო გარემო დახვდეთ. მასშტაბებელთა და სკოლის პერსონალთა ვაქცინაცია ნებაყოფლობითია. მსურველები ინდივიდუალურად რეგისტრირდებიან ჯანდაცვის სამინისტროს პორტალზე, საჭიროებების შემთხვევაში კი მათ დახმარება სკოლის ადმინისტრაცია უწევს. ნათქვამია ინფორმაციაში. საქართველოში ბოლო 24 საათში გამოვლინდა ვირუსით ინფიცირების 559 ახალი დადასტურებული შემთხვევა. ქვეყანაში COVID-19 პანდემიის გავრცელებიდან დღემდე გამოვლენილი დადასტურებული შემთხვევების საერთო რაოდენობა შეადგენს 322.468-ს. ბოლო 24 საათში ვირუსისაგან გამოჯამთელდა 1429, დაფიქსირდა კორონავირუსით გარდაცვალების 24 ახალი შემთხვევა. პანდემიის გავრცელებიდან დღემდე ვირუს ჯამში 4005 პირი ემსხვერპლა. საქართველოში ასტრაზენეკას მეორე დოზით ვაქცინაციაზე რეგისტრაცია 10 მაისიდან დაიწყება. ამის შესახებ ჯანდაცვის მინისტრის მომადგლემ თამარ გაბუნიამ ჟურნალისტებთან განაცხადა. მისივე თქმით, მეორე დოზა იქნება ყველასთვის, ვინც პირველი დოზა მარტის და აპრილის თვეებში ჩაიტარა. Ახლა კი გაგაცნობთ უცხოეთის სიახლეებს. ისრაელის უსაფრთხოების ძალების წარმომადგენლები დღეს დილით ალ-აქსას მეჩეთის ტერიტორიაზე შეიჭრნენ. დაშავებული ასობით ადამიანი. ამის შესახებ ინფორმაციას ალ-ჯაზირა ავრცელებს. გამოცემის ცნობით, სამართალდამცავება პალესტინელების წინააღმდეგ რეზინის ტყვეებით რამსადენი გაზი და მანათობელი ყუმბარები გამოიყენეს. პალესტინის წითელი ნახევარმთვარის ინფორმაციით, მათი სამედიცინო გუნდი დაპირისპირების ადგილზე არ შეუშვეს. სომხეთში გასული დღე-ღამის განმავლობაში კორონავირუსის 83 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. ინფორმაცია სომხეთის დაავადებათა კონტროლისა და პრევენციის ეროვნული ცენტრი ავრცელებს. მათივე ცნობით, ქვეყანაში ბოლო 24 საათში COVID-19-ის 15 პაციენტის სიცოცხლე ემსხვერპლა. სომხეთში საერთო ჯამში კორონავირუსის 219.353 შემთხვევაა დადასტურებული. აქედან ვირუს დღემდე 4.259 ადამიანი ემსხვერპლა. გამოჯამთველებული პაციენტების საერთო რაოდენობა კი 205.200-ია. ინდოეთში გასული დღე-ღამის განმავლობაში კორონავირუსის 366.61 ახალი შემთხვევა გამოვლინდა და 3.754 ადამიანი გარდაიცვალა. შესაბამის მონაცემებს ქვეყნის ჯანდაცვის სამინისტრო ავრცელებს. ამავე მონაცემების თანახმად, ქვეყანაში პანდემიის დაწყების დროიდან 22.66 მილიონი ადამიანი დაინფიცირდა და 256.116 გარდაიცვალა. ქვეყნის ავადმყოფობებში ჟანგბადისა და თავისუფალი საწოლების დეფიციტია. პროზექტურები და კრემატორიუმები კი გადატვირთულია. ექსპერტები აცხადებენ, რომ ინფიცირების რეალური მაჩვენებელი ოფიციალურ სტატისტიკაში ასახულზე გაცილებით მაღალია. ეროვნული უსაფრთხოების საკითხებში ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის მრჩეველმა ჯეიკ სალივანმა ეროვნული უსაფრთხოების საკითხებში ისრაელის მთავრობის მრჩეველ მეირ ბენ შაბათთან სატელეფონო საუბრისას იერუსალიმში ბოლო დღეებში მომხდარი ძალადობრივი შეტაკებების გამო სერიოზული შეშფოთება გამოხატა. როიტერსის ინფორმაციით, ამის შესახებ თეთრი სახლის მიერ გავრცელებულ განცხადებაში აღნიშნული. ამასთან სატელეფონო საუბრის დროს ჯეიკ სალივანმა სერიოზული შეშფოთება გამოთქვა პალესტინელი ოჯახების თავიანთი სახლებიდან შესაძლო გამოსახლების საკითხზე. აღსანიშნავია, რომ დღეს ისრაელში იერუსალიმის დღეს აღნიშნავენ. ამასთან დაკავშირებით ძველ ქალაქში საზეიმო მსვლელობის მოწყობა იგეგმება. ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობამ საგანგებო მდგომარეობა გამოაცხადა. მას შემდეგ, რაც ქვეყანაში საწვავის უდიდეს მილსადენზე კიბერშეტევა განხორციელდა. მილსადენი კოლონიალ პაიპლაინი დღეში 2.5 მილიონ ბარელს საწვავს ატარებს, რაც აღმოსავლეთ სანაპიროზე მოწოდებული დიზელის, ბენზინისა და რეაქტიული საწვავის 45%-ია.
ჩინეთის რაკეტის ნამსხვრევები, რომელიც დედამიწისკენ ეშვებოდა ინდოეთის ოკეანის თავზე დაიშალა, ამ ინფორმაციას BBC ჩინეთზე დაყნობით ავრცელებს. ჩინეთის სახელმწიფო მედიის ცნობით, ძირითადი ნაწილი ატმოსფეროში შესვლის დროს განადგურდა, თუმცა ნაწილი აღმოსავლეთით 32.47 გრადუსზე, ჩრდილოეთით 2.65 გრადუსზე დაეშვა წერტილი. ამ კოორდინირებით მალდივის დასავლეთით მდებარეობს. სააგენტოს ცნობით, უცნობია ნარჩენების გავლენა მიწასა და წყალზე. რაკეტასთან დაკავშირებით არსებობდა შიში, რომ მისი ნაწილები შეიძლებოდა დასახლებულ ადგილზე ჩამოვარდნილიყო. ეს იყო ჩემ ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია. მე დროებით გემშვიდობებით, ნახვამდის.